ჩემი შვილი 4 წლის იყო, ესე ვამბობ ხოლმე, 4 წლის იყო, ჩემი ორი ბიჭი მყავს. 4 წლის იყო რომ გავიცანი სანდრო. იმიტომ რომ სულ სამსახურში ვიყავი და მეუღლე რომ დამირეკავდა ეზოში გასეირნების მცხვენია, იმიტომ რომ ყველა კაცს მამას ეძახდა, იმიტომ რომ არ იცოდა ვინ იყო მამამისი, იმიტომ რომ სულ სამსახურში ვიყავი და რო მიდიოდი ეძინა, მოდიოდი ეძი. ნუ ისე მწარედ მახსენდება ხოლმე ეგ თან. ხო, თუმცა კანონზომიერებაა და მგონი ეგეთი ცუდებიც არ ვართ. მაინც ვახერხებდით ხო შიგა და შიგ ზეიმების მოწყობას და და ხო ყველა მამას ეძახდა და როცა გავიცანი უკვე მიშო ვიყავი და მამას აღარ მეძახის და ძალიან დანაკლისი მაქვს იმ ანუ არ და მეორეც რო გაჩნდა იმის შემხედვარ ისიც სახელით მომართავს და მამას არც ერთი შვილი არ მეძახის. არ და ძალიან მომწონს ეგ სიტყვა, აი ძალიან. არა, მე მამას მეძახიან. ხო, მეც სახელით იშვიათად მომართავენ. აი ხლა რო დავუფიქრდი, არც მახსენდება, რომ მე ორი გოგონა მყავს. აუ ბიჭების მამებში ვარ, ერთი. პირველად არის რამდენი გადაგვიღია და პირველად არის რომ სულ გოგოების მამები ვართ უპირატესობაში ხოლმე და ეხლა პირველად ვარ უმცირესობაში. მე სულ მამას მეძახიან. ანუ ძალიან მიხარია. არა, შურს ხოლმე დედამისო გაძახებენ დე, ხო შეიძლება მა დამიძახ ხოლმე ეს, მაგრამ ჩემი ბრალია.